მოგესალმებით ჩემო. დღეს არის ძალიან მაგარი მატჩი საქართველოს ესპანეთი. Uf, ცეცხლი თამაში გველოდება და რა თქმა უნდა დეტალოდ განახევ ყველაფერს. თხოვნა იქნება, ვისაც არ გაქვთ არხი გამოწერილი, რომ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო. დავიწყეთ. როგორც ყოველთვის, ახლა უნდა გადავიდე კომაგებისკენ, სველობაგ და უნდა გადავიღო ეს გემრიელი კადრები. ახეთვი ნახე, ალექს. მინ გაიტანს გოლს. აშო. თავით. ანუ კუთხურიდან იტანს გოლს. კუთხურიდან ჯარიმიდან თავით. აი მოდი, მაშინ ანგარიშიც მიხარო. თუ ისა მოდი გავყედვალო. 2-0 მოვიდა. 2-0 მოვიდა. აი. ასიკო გოლს მინ გაიტანს. მიხაუტაძის გაიტანს გოლს. აი, ანგარიშიც მითხარი, გამოვიშ ანგარიშიც. 2-1 მოვიგებ. გოლს ვინ გაიტანს? ჩემი აზრით ჩაკვე მინდა რომ გაიტანოს ძალიან. უჭემო გოლს ვინ გაიტანს? უჭე კალეს მანაცხელია. გოლს ვინ გაიტანს? გოლს გაიტანს ჯორჯ მიკაუტაძე. გაიტანს გოლს. დავით დღეს ფიქრობ რომ გოლს გაიტანს დავითაშვილი. დავითაშვილი დაასახელებს დღეს ეს გოლია. ვიჩემო გოლს ვინ გაიტანს? მიკაუტაძე ჩემი არის. ზურიკო. როგორ თამაშობდები? მოვიგებთ ფიქრობ.
ჩემი აზრით კარგი თამაში იქნება, ბიჭების იმედი მაქვს და რა თქმა უნდა წარმატება. აი ანგარიში თვითხარი რა. დაუძაბოთ. 2-1 ვიგებთ. შემადგენლობა დაიდო. როგორ თამაშობთ? შემადგენლობა თვითონ შემტევი არის და ვფიქრობ 4 მცველი თამაშობთ, რომ დღეს აი ჩეულებრივად უნდა ვეცადოთ, რომ შევუტიოთ. ესეთი გადაწყვეტილება აქვს სანიულს მიღებული, მე ესე მგონია, ესე ხედავ ფურცელზე და ველოდები ლა გახსნით თამაში. ელოდებოდით ესე შემტევი შემადგენლობას? არა, ნამდვილად არა, მე ისე ხუთ მცველს ველოდებოდი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ კარგია გულშემატკივრებისთვის, უბრალოდ მე ვნახოთ თამაშის შემდეგ ანგარიშთან გამომდინარე, კარგია ცუდი, ხოც მერეჭდება, თორე ისე ძალიან კარგია ეს გადაწყვეტილება. გავიდა მეგობრებო და სამი ძალიან მაგარი მომენტი ჰქონდა ესპანეთს. ოთამდეულე წუთი გოლი გაგვიტანეს. ძალიან გიტები ძალიან. ოთამერვე წუთზე 2 თურს ვაგებთ. Magari seini. Mama. Kargi, ra kargi, ra 3 turshi vagem. 38-18 წუთზე. ძალიან ცუდად გამოვიყურებ, აი ძალიან რა. ძალიან ცუდად გამოვიყურებ. წავიდა მეორე ტაიმი, მაგრამ რა იქნება. აიგრე, 4 დარტი! დავიწეთ მარა შევაგდე. კაი, კაი, ესე რა, მიდი. 4-1. ჯერავთ ვერაფერს ვერ ვამბობ რა, 6-1. დავალება ის ქონდა რომ დაგვეცვა ისე კომპაქტურად და მეორე ტაიმში ვეცადა გოლების გატანა და მოგვეღო მეორე ტაიმი. პირველ ტაიმში 4 გოლი და თქვა უნდა თითქმის შეუძლებელი იყო თამაშის შემოგრძნება, ეს უცოდით. უმეტეს ესპანეთის ნაკრებთან, როცა ბურთის ფლობა მინიმუმ 75-80% აქვს, მაგრამ ჩვენი შანსები მინდოდა რომ კონჩეტევაზე რაც შეიძლება მაქსიმალურად გამოგვეყენებინა, პირველი გოლის გავიტანეთ სწრაფი, რაც არ ამუხტი იყო და ამ მუხტით კიდევ რამდენიმე წუთი გავაგრძელებთ თამაში, მაგრამ ისე ეს მუხტი მათ გოლებთან ერთად ნელ-ნელად ჩაქრა. რა თქმა უნდა, ესპანეთს მაღალი კლასი აქვს და ესპანეთის ნაკრების წინააღმდეგ რომ წააგო შეიძლება, იმიტომ რომ ნებისმიერ ნაკრებს შეუძლია რომ ესპანეთს დაამარცხა. ასეთი შედეგით რაღაც ეპიზოდებს 2-3 წუთს კარგად ვითამაშებდით, შემდეგ მოყვებოდა 10-15 წუთი, რომელსაც შეიძლებოდა კიდე 1-5 გოლი გაეტანა. ძალიან ბევრ მომენტს გვექნება, ბევრად სწრაფად თამაშობენ. ყველა ორ თამაშს ვაგებ. არ შეიძლება ესე თამაში. მე ვფიქრობ, ყველაზე მეტ პასუხისგებლობას მე ვიდებ. ჩემ საკუთარ თამაშზე და საერთოდ გუნდური თამაშიც არის. ძალიან სუსტად ვითამაშეთ და კიდევ არც ერთი ფეხბურთელი დღეს არ მომსახურებით ნაკრების მაისურით თამაშს. ეს მომენტი არის, ბევრი ახალგაზრდა ფეხბურთელი შეემატა ნაკრებს. ბევრი გამოსილი ფეხბურთელი არისო დღეს, შეიძლება ის იყოს, მაგრამ გასასამართლებელს რაღაც მიზეს ეხლა მართლა ვერ ვიპოვო, იმიტომ რომ 7-1 წავა დავმარცხით და
ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩავიდა ფეხბურთელი მასაც. მაინტერესებს ჩვენ ინდივიდუალურად აი ეს ფეხბურთელები შემდეგ თამაში თამაშობენ როგორი ხასიათს გამოავლინოს. უკვე როგორი რაღაცა ისი ფეხბურთელმა შენი ხასიათი უნდა გამოავლინო ესეთ მარცხის შემდეგ რა. და მაინტერესებს ის ფეხბურთელები ვინც ითამაშებენ როგორი ხასიათით ითამაშებენ. იმიტომ რომ ფეხბურთში მარტო აი დონეზე თამაში და ის არ არის საკმარისი ხასიათი უნდა ქონდეს და პერსონალიტი უნდა ქონდეს. მაინტერესებს როგორი ხასიათს გამოავლენ შემდეგ თამაში და აი შემდეგ თამაშზე გამოდინება ამ წარე მარცხს რა აქვს ფსიქოლოგიური სიტუაცია თითოეულ ფეხბურთელს. ო ფსიქოლოგიურად ძიმემ მდგომარეობაში ჩავიდე თავი, მაგრამ მინდა რომ რა თქმა უნდა ესეთ თამაშს მე ცოტა რაღაც მინიმუმ ქულა მაინც უნდა აიღო, რომ რაღაც ხასიათი გამოესწორო გუნჩიც და გულშემატკივრებს. მეგობრებო, მორჩი გადაღებას. არ ვიცი რა თქვა. ძალიან ცუდი ფეხბურთი ვითამაშეთ, ვაღიარო, ძალიან საშინელი ფეხბურთი ვითამაშეთ. არც არაფერს არ ვიტყვი. მართლა არაფერს არ ვიტყვი და თქვა უნდა იქნება ვისაც არ გაქვთ არხი, გამოიწერო, გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო. დროებით.